Dit მშობლები არიან შემდეგი ბლოკის სტუმრები, საუბრობთ კონფლიქტებს მოზარდებს შორის. ძიმა ობოლაძე შემოგვიერთდა, რომელიც არის ორი შვილის მამა. უფროსი ყავს ბიჭი. დავიწყოთ იმით, როგორ ურთიერთობა ჰქონდა სწორედ პირველი კონფლიქტიდან მოყოლებული დღემდე შვილთან და იყო თუ არა ის შემთხვევა, როდესაც შენ სიტყვას მისთვის გადამწყვეტი მნიშვნელობა ჰქონდა. გამარჯობათ, თემა ძიმეა, ბავშვებსაც უსმენდი და რაღაც აი რო უსმენ ესეთ ბავშვებს, ვერ ხვდები როგორ ხდება ეს ყველაფერი რა. მე ხა ვერც სამზიმარს გამოთქვა, ვერც მოკლუბების, ვერც იმ ბავშვში პოტენციურად იმად ეჭვი ტანილი ასე ვთქვათ, ხო ჯერ არაფერი დამტკიცებული არ არის და მაგიტო იმიტომ აზრი არ აქვს ლაპარაკს რა. ემ შროლის გომარებაში ვერ შევალ და არც მინდა რომ ოდესმე ვიმე შევიდეს, თართულია. ამაზე ლაპარაკი. რაც შეეხება 20 წლის გახდა ჩემი ბიჭი და მე შემილია თქვა რომ გამოსავალი ამ ცოტა ისე გამოდის რომ გამოსავალი ვიცი რა, მაგრამ ნუ შენ შენი იცი პირადად. აა მე ვიცი რა, მე ვიცი რომ რაც დაიბადა მას შემდეგ არავინ არ თქვას როლები რომ თანაბარია დედის და მამის. კი, თანაბარია ზოგადად, მაგრამ რაღაცა მაგალითი განვითარება ცოტა ხო რა თქმა უნდა რა რა მე მუშ ძალიან დიხანე მუშაობ ხო აი რომ ამბობთ რომ ყველაზე მთავარი არის მეგობრობა სასაკი ხო არა აქ არა აქედან გამომდინარე რაც დაიბადა მე და ჩემი შვილი ვართ მეგობრები ბიჭი გოგოც რა თქმა უნდა მაგრამ არასდროს მე 20 წუთი მქონდეს და არ დაურეკო 15 წუთი საათი მქონდეს და იმასთან ერთად არ წავიდე ჩემთან ერთად დადის თავის მეგობრებთან ერთად მის მეგობრებთან ერთად დავდივარ მე ეს ხან კინოში ხან ფეხბურთზე როცა ნუ ყველანაირად ვცდილობ რომ ეს არის გამოსავალი რომ მოვკნოთ ხელი კარგი გაგები თქოს ორმხრივი უნდა იყოს პრობლემა თუ აქვს შენ გეუბნება ამას თუ თავისი ცდილობ არა იცი როგორ არის მე რაღაცნაირად ვატყობსავით რა ქონია ხა ბევრჯერ ხო ხა სულ ბოლო რაღაცნაირად ვატყობ თუ ხა რაღაცნაირად არ ვიცი როგორ ხდება რა ეს ალბათ ურთიერთობიდან გამომდინარე ეს არის გამოსავალი თორე ის ისები როდის არ არის ხო დაბრალება ხა სკოლა მანდატური ამ ქუჩა ხა ეს თემი ცოტა ისეთია რა რო ადვილია რა მოდი ესე ვთქვათ რა ზუსტად ვიცი რომ გაქვს მეგობრული ურთიერთობა ძალიან ძნელია იმ ბეწვის ხიძზე გავლა რასაც მეგობრობასა და სიმკაცეს შორის ზღვარი უნდა გაიარო მაგრამ აუცილებელია ხო აი არასოდეს არ გამოგიჩენია სიმკაცე როდესაც ის მოიქცა ისე როგორც არ უნდა მოქცეულიყო და ამ შემთხვევაში შენ ჩათვალე რომ კი ოღონდ ლაპარაკი შეულებრივი ხო რა და დამოკიდებულებით ეხა შეგატყობს რა მე რომ გული ქონია დაწყვეტილი ნაცკანი ყოფილიყარ ის ცოტა შეიძლება ხმამაღლა დამილაპარაკე რაღაც მე რომ ხვდები თუ წამებში რეგულირდება რა ერთაზე ყოფნა არის ყველაზე მთავარი და ეხა პირადი მაგალითი ეს ბანალურად ღეს მაგრამ ნუ ხო გეუბნო ეხა მე თამბაქოს მოწევა რო დაიწყო ფიქრობ რომ ჩემ მე რა ხან ვეწეოდი იმიტომ დაიწყო მე ქუჩაში ვცდილობ რომ არ დავანახო ბავშვებს რომ დავინახავ ეხა ვარ გახდი მაგალითი. აო, ვაგდებ, ანუ მალავ, ანუ მოდი სურათ ამას გადავაგდებ. ეხა ამ ახალგაზრდებს ამ თაობის ძალიან დიდი იმას გძნობ. დადებით მუხჩს და ეს არის ჩემი ცხოვრების ყველაზე მნიშვნელოვანი. გუშინ მე მივხვდი რომ ეს თაობა არის გადასარევი თაობა და ჩვენი სინა გვიყარდეს ვისნობდეთ. იმა გუშინ ჩვენ ამ თემაზე საუბრობდით კლავ და თამთა გაზაშვილმა ერთ-ერთი მასწავლებლის გზავნილი გაგვაცნო. ის წერდა რომ რაღაც კონფლიქტი იყო სკოლაში, რომლის მოგვარების გზა არსებობდა მშვიდობიანი, მაგრამ ბავშვი ტიროდა და იძახდა რომ მე мама სხვარამ ეს მასწავლის, მე мама სხვანაირად მასწავლის კონფლიქტის მორიგებას, ანუ мама მისი როგორც ჩანს, დღიდან გაჩენის ეუბნება რომ უნდა იხმარო მუშტი, უნდა იხმარო ძალა. აი ამ შემთხვევაში შენ დაგჩაგრესო შენ ორჯერო კაცური კაცი. ხო, მე მაინტერესებს აი შენ ამას როგორ არეგულირებ? თქვი რომ ბავშვი აუცილებლად უნდა გაიაროს მუშტი კრივი ქუჩის აკადემია და ასე შემდეგ. ნუ გარდაუვალია რაღაცეები, ხო? მაგრამ ამ ყველაფერს უნდა ქონდეს ფორმა. ეხა ბახში რო დადიოდა. მაშინ არ წვევდნენ რაღაცეებს. ხო და აი რა ბავშვი დაჩაგრულივით იყო. თვითონ ბაღმა ამ სიტუაციამ თვითონ გარემო შეუკრა რომ მეუბნებოდი რომ დაელაპარაკე რა ათხოვე ხო არა ათხოვე სუ პატარაობიდან არის ეხა რომ შენ დამცინოდე კიდევაც რომ ვერ გაიგებს ეხა რეებს ელაპარაკები აზრი არა აქვს მაგრამ ნუ საბოლოო ჯამში რა ვიცი ძალიან მეშინი ეხა ლაპარაკი ამ ყველაფერზე ხო ხტები იმიტომ რომ აი ხა მაგალითად რომ მორჩებით აქ ერთად მივდივარ თქვა წამლები უნდა მივუტანოთ ბებიას აი რაღაც ეგეთ თემები არის მიუხედავად იმისა რომ დიდია რა ეხა ქონდა მას კონფლიქტური სიტუაცია ძალიან ესეთი ამბავი შემიმთხო რომელიც არც მიმაჩნია სწორედ არც ჩავთვალე საჭიროდ რომ გახმაურებულიყო თუმცა რომელიღაც ერთ-ერთი დაცვის სამსახურის თანამშრომლებმა რამდენიმე დიდმა ადამიანმა ზასულმა თან რომელსაც აქვს საბუთი და მანქანა და სადღაც მუშაობს ამას არ ვამბობ ეხა რა როგორ
ეს და ვისი მეგობარი, რომელიც 11 ლიგაზე უფროსია და გერმანიიდან 3 დღეს ჩამოსული იყო, უმოწყალოდ ცენეს. იულიში. ხო, ეხა მე ფოტოებიც მაქვს, რომ დავხედო ხოლმე ხანდახან. პირველი რეაქცია რა არის? ხო, ანუ ერთი დამემალა ერთი დღე, იმიტომ რომ რაღაცას ხარშავდნენ, რაღაც მისი მეგობრები, რაღაც მორაგბეები, ჯანიანი ბიჭები, რაღაცეები და არ გამოჩნდა ერთი, ნუ ალბათ ეხა ეგ პირველი რეაქცია ბუნებრივი არის ადამიანის. იმიტომ რომ ეგ მშობელი როცა ამას ნახავს, მე არავითარი ძალდატანება არ გამომიჩენია, უბრალოდ ერთადერთი მივედი გადაამოწმე მართლაც მიყვებოდნენ თუ არა და მართლა ამიზეზით მოხდა თუ არა და როცა ვიქ ბევრმა ადამიანმა ვიცი შეესრო და ის ალკე თემა იმათ რო არ გააშელეს და ამაზე ამ წუთში არ არის ხაბარი. დავილაპარაკე, მოდი ახლა რა ვქნათ, ამა? რა გავაკეთოთ? მოდი, მეც გქონი ახლა ახალგაზრდობაში და ყოველთვის გამოვედი სწორედ აქამდე მოვედი სწორედ გამოვედი სიტუაციები. რა გავაკეთოთ? მოდი წავიდეთ. უთხრათ პოლიციას რა. ოღონდ ეს არისო ზალდატანება რა. მოდი ახლა შენ როგორ ფიქრობ ახლა? ეს ტიპები თუ დარჩენ რეჟიმშია, ეკითხები მას. ხო, არა, ლაპარაკობთ ეს მისი მეგობრები, ვიღაცა ბევრი არიან, რაღაც ოღონდ ესეთი, ოღონდ ესეთი, ყველა და რა თქოს პოლიცია ახსენე. კი, კი, საბოლოო ჯამში მე აუხსენე, მე არგუმენტები მოუყვანე. ეხა შენ ჩვენ არ წავალთ პოლიციაში, თქო, ეხა ხო უსმენდი მე ინტერვიუებს. ბევრი იზაქეს, რომ არა შეიძლება თანამშრომ გასაგებია, მაგრამ როცა ადამიანის ჯანმრთელობას იწოცხლეს, ეხება, ეს ხო სულ სხვა თემაა. საბოლოო ჯამში კანონის მიხედვით დაიწერა იქ რაღაც, ან ეს ხალხი დაისაჯა, მე არ თქონია თვითმიზანი რომ ესენი ჩაჟდარი იყვნენ ან რაღაც გაუბედურებული იყვნენ, მაგრამ მე მქონდა თავი მიზანი რომ შენ შვილს კიდე რომ შეხვდეს, ესე დაისაჯოს, მიხვდეს და ეხა ის დასჯის მეთოდები რომ მოდი მივადგე და ვიპოვო და ე ხო ხდები და არის ეგ სურვილი, აი ვიჩდება რა, მაგრამ არა, მაგრამ ჩავარდა წარსულს ეს ბენტა. არა, ნუ ჯობია რა, იმიტომ რომ ხო უნდა ევროპა, ხო უნდა კარგი ცხოვრება, შვიდა წყარა, ეხა დანებით რო ამ ბევრი ბავში მიდის სადღაც. ეს უკვე რა ვიცი, როგორ გითხრა მე ვერ ხვდები თვითონ შენიშვილი გასულა დანის სახლიდან, უცხო არა, ამას ანა აქტორია. კიდე შეკითხვა მეკითხები იმასთან. მე ახლა გისმენდა, მივხვდი რომ შენ ხარ უფრო აქტიური და შენ ცდილობ რა რაღაცები გამოკითხო. თვითონ არ გიყვება, არ გეუბნება რომ თქვა ქონია კონფლიქტი ისეთი, რომელზეც თვითონ მოვიდა და გითხრა, რომ მე ეს ასე მომივიდა და თუ ყოფილი მსგავსია. მაგ კონკრეტულ კითხვაზე კონკრეტულ პასუხს ვერ გაგცემ, იმიტომ რომ ჩაულებრივად ხდება. ხო ხვდები ხა არ მახსოვს ზუსტად. და მე უყვები. არ გიმალავს. არა, დამალული არაფერი არა აქვს. აი, შემოვიყვანოთ კიდევ ერთი მშობელი, ეს არის мама, ზია დევდარიანი, რომელიც არის სამოქალაქო განვითარების სააგენტოს აღმასრულებელი დირექტორი, სამი შვილის мама. ასევე ჩვენი კიდევ ერთი სტუმარი არის ასევე მშობელი, ეს არის მაიკო გელოვანი, რომელიც არის ორი შვილის 16 წლის თემურკოს და 10 წლის ანდრიას დედა. ეს არის მუსიკოს მონას დიასამიძის მეუღლე. განვაგრძოთ საუბარი მათთან პირველ რიგში. ბატონო ზია, კონფლიქტი თქვენ როგორ გქონიათ? კონფლიქტი როგორ უნდა მოაგვარონ ბავშვებმა? შეიძლება თუ არა მათ მოაგვარონ უფროსების გარევის გარეშე და რა შედეგამდე შეიძლება ამარო ყველას. ეს მე ამ კონია შესაძლებლობა და უცებად უნდა სამწიმარი თქვა იმ ოჯახების მიმართ, სადაც ეს უბედურება დატრიალდა და აქ მომინდა თქვა ის რომ ეს ტრაგედია არ არის მხოლოდ მათი, ვინც მისი შვილებიც დაიღუპნენ აი ამ სიტუაციაში, ეს არის იმათი ტრაგედიაც, ვისმა შვილებმაც გააკეთეს ეს ყველაფერი და ეს არის მთლიანად ჩვენი საზოგადოების ტრაგედია და ისაც გვაკლია ჩემი აზრით არის ის რომ აი ამ ეს მისთო ძალიან ეს ცხელ გულზე ძალიან ძნელია რომ ემოციის გარეშე ისაუბრო, მაგრამ ან ძალიან ბევრი შეფასება მოვისმინე აი თითქმის ლინჩის წესის გასამართლების სახით, სადაც ჩვენ გონია რომ ის ხალხი, ვინც აი ამ პათოსით გამოდივართ და ღიად ვაფიქსირებთ ესეთ პოზიციებს, არანაკლებ ვაშავებთ, იმიტომ რომ ეს არ არის მხოლოდ ოჯახის თემა, როდესაც ჩვენ საუბრობთ ამ საკითხზე, უნდა გვესმოდეს ის, რომ ძალიან ბევრი ფაქტორი ახდენს ამ ყველაფერზე გავლენას და მათ შორის ახდენს აი ეს რაღაცნაირი ძალადობრივი საზოგადოება და ძალადობრივი ურთიერთობები, რომელიც გამოიხატება თითქმის ყველგან. არის ოჯახში, ოჯახის ძალადობის სახით, არის სამსახურში, არის აი ხა ეთევს უყურებთ, გონია რომ სერიოზული ხალხია, რომელიც ჩვენს ქვეყანას მართავს და ეს ხალხი ერთმანეთს ჭიქას ესვრის, ბოთს ესვრის. ეს არის მაგალითები, როგორ ჩვენ ცხოვრობთ. ესე ცხოვრობთ ჩვენ და მე როგინა პასუხი მოთხოვთ იმ ერთორ ადამიანს, რომელიც რა თქმა უნდა უმძიმეს დანაშაულს ჩადის, მაგრამ რამ შვა ეს დანაშაული? მოდი არავის არაფერი
არაფერი არ მოვთხოვოთ, უბრალოდ ჩვენ თავს დაუსვათ კითხვა. ჩვენში ხომ არ არის პრობლემა, რომ ჩემი შვილები საბოლოოდ მიდიან და აკეთებენ ამას, ისვრიან ჩიქას, ურტყავენ ერთმანეთს, ლაპარაკს გადაეჩვენ და პირდაპირ მუშტიკროზე არიან. სად არის აქ ჩვენი რომი? როგორც მშობლის. აი, კვლევებიც კი აჩვენებს, ახლა ამდენთაც მე ვიცი, UNICEF-მა გააკეთა რაღაც პერიოდის უკან წინ კვლევა და 60%-ზე მეტი გამოკითხული ადამიანების ამბობდა, რომ მისთვის მისაღებია ასეთი, ასე ვთქვათ, დასჯის პრინციპის, ასე ვთქვათ, გამოყენება შვილის მიმართ. ეხლა იმას უსმენდი და სულად ვიზიარებ იმ პათოს, რომ იცი რა არის, ხანდახან იმითაც მართდება ხოლმე ჩვენი აგრესია, რომ რაღაც დავიღალეთ, მივედით სამსახურიდან და რაღაც გადავიტვირთეთ და უამრავ პრობლემა გვაქვს და რაღაც და ამის ფონზე უფრო ჩვენ ავყაშებს ლანხევს საკუთარ შვილზე, რომელსაც თავისი უამრავი პრობლემა აქვს, ხო პატარა ადამიანია, რომელიც შეიძლება სკოლიდან მოვიდა უამრავი პრობლემით, რომელიც მას აქვს, რომელსაც შეიძლება შენ ვეც გიზიარებს და ამდროს ელემენტარული ჭირდება, რომ დაუჯდე და დაელაპარაკო. ეხლა ჩვენ აქ ხშირად არის ხოლმე, რომ აი ხო საქმე ანუ ზოგიასე ზოგიისე და დიდი დრომი აქვს ამ ყველაფერს, მაგრამ და წუხთ, რომ აი დიდ დროს ვერ უთმობ შვილს და ხანდახან დიდი დრო კი არ არის თემა. თემა არის სწორად, რომ ის მოკლედ დამოკო. მაიკოს მე დაკითხო, ბოდიში გაწყვეტინემ, საი მსახიობი მაიკო გელოვანი. ხშირ შემთხვევაში შულთან კონფლიქტის მოგვარება მარტივია, როგორც დიმა ამბობს საუბარი, მაგრამ არის პერიოდი გარდატეხა, თინეიჯერობა, როდესაც ძალიან მწარედ შეიძლება გიპასუხოს შვილმა. მას ჰქონდეს რაღაცა ისეთი დალაგებული წედადება და ხმასაც კი აუწევს, რომ შენ იმ წუთას ვერ მიხვდე მას როგორ გასცე პასუხი. თუ ქონია მსგავსი შემთხვევა და რა ხერს ხმარობ ამ დროს შენ როგორც დედა? იცით რა მქონია, რა თან მithmetes ხე ჩემი უფროსი შვილი უკვე იმ ასაკშია, 16 წლის არის, 17-ის ხდება და საკმაოდ რთული ასაკია. თუმცა რთული, თუ ჩვენ ვართულებთ მას. არის რთული, ნამდვილად არის. ჩვენც ვართულებთ, მაგრამ თავისებურად ძალიან ბევრი შეკითხვები ებადებათ მათ და რეალურად ისინი ვერ ახერხებენ ამ შეკითხვებზე პასუხების გაცემას. ამიტომ სამყაროსგან მშობლებისგან ბევრი ამოუცნობი რაღაცები ხდება მათ გარშემო. ამიტომ მათ ჭირდებათ დახმარება. ხშირ შემთხვევაში მშობლის, ფსიქოლოგის, სკოლის. აი მithumetes ეხა ამ ბოლო პერიოდში რაც მოხდა, ჩემთვის ძალიან მტკივნეულია, მართლა არ ვიცი ძიმამას თქვა, სამძიმარსაც ვერ ვეხები საერთოდ. ამ შეხებაც კი ძალიან სახიფათო და ძალიან ისეთია საშიში ჩემთვის ამ ამბავთან. ერთადერთი რაც შემილია და რასაც მე ვგრძნობ და ხვდები, ეს არის რომ ბავშვი არ ირჩევს სად დაიბადოს. ის იბადება და მას უკვე ყავს დედაც და მამაც. ხშირ შემთხვევაში ეს არის იდეალური ოჯახი, არაჩვეულებრივი გარემოა და ძალიან ხშირ შემთხვევაში იქ არის სერიოზული პრობლემები. აი ამ შემთხვევაში, როდესაც ოჯახში სერიოზული პრობლემაა, ბავშვის მეორე დამხმარე ადგილი, ასე ვთქვათ, უნდა იყოს სკოლა. ჩემთვის პირადად აი სულ ვფიქრობ ამაზე და შენც გეუბნებოდი ნანიკო, რომ სკოლა რა არის პრიორიტეტი ჩვენთვის, რომ რაჯობია სკოლა მიცეს ბავშვს განათლება თუ სკოლა მიცეს ცოდნა როგორ იცხოვროს საზოგადოებაში. ფიზიკა და ქიმიაში იყოს ოროსანი და იყოს კარგი მოქალაქე და ადამიანი. გეთანხმები, საზოგადოებაში ცხოვრებას ჭირდება ცოდნა, არ ვიცი რამდენად სწორად დაყალიბებული ამას. თამაშს უწერია ძალიან კარგად, თუ არაფერს არ ვასწავლით სკოლაშიო, ის მაინც არ უნდა დავავიწყოთ, რაც გაჩენიდან იცის, რომ ის ადამიანია. ადამიანია, ის არის ადამიანი. საზოგადოება არის ძალიან მრავალფეროვანი და მას მოუწევს ძალიან სხვადასხვა პრობლემებთან შეჯახება, მოუწევს განსხვავებული აზრის მქონე ადამიანებთან ურთიერთობა, განსაკუთრებით განსხვავებული ორიენტაციის ადამიანებთან, განსხვავებული რელიგიის ადამიანებთან. ამიტომ ისინი მზად უნდა იყვნენ მათთან ურთიერთობისთვის. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მასალები, სერიოზები, ხო, მშობლების კომენტარები, რომლებიც ჩვენ ჩავწერეთ გუშინ. რას ფიქრობენ ისინი უშუალოდ ამ ინციდენტზე? იდან გამომდინარე თავის შვილებთან ურთიერთობაზე მოვისმენთ და შემდეგ გავაკეთეთ კომენტარი. ნუ ვითარა მშობლები რა, იმიტომ რომ ის ბრუნა დაისაჯოს რა ეგეთ პიროვნებას. მშობელმაც უნდა გაიგოს, რომ თავისი შვილი დამნაშავეა რა. ხელის დაფარება არაფრით არ შეიძლება დედი მაგ საქმეში. მაინც უნდა სიმართლე გაირკვეს. საზოგადოებამ ხო უნდა იცოდეს, რომ რის წინაშე ვდგევართ, რა ფაქტის წინაშე ვდგევართ, რატომ მოხდა ეს ამბავი. ალბათ სრულიად განგაშავთ ხდი საერთოდ. არასამთავროებია, ყოველს ჩავრთავდები. ჩემ ახალგაზრდობაში უამრავი ხდებოდ, მაგრამ ამ ხელა გამოხმაურება არ ქონდა, იმიტომ რომ ეხა ტელევიზიაც და მედიაც და ყველაფერი
დიდ ყურადღებას უთმობს, თორე აი ჩემ ახალგაზრდობაშიც ბევრი მსგავსი შემთხვევა იყო საუბედუროდ. ფაქტია, ხო, ცუდი ფაქტია, ხომ არ ვიცი, მე რას ვიზამნი, მაგას წინასწარ ვერავინ ჯვარი წერია, ხო, არ ვერ გეტყვით, არ ვიცი. თუ რა თქმა უნდა, დანაშაულს არ დავმალავდი ამ შემთხვევაში და ვითანამშრომლობდი გამოძიებასთან, რა თქმა უნდა. ჩემი შვილი მაგას არ გააკეთებდა, მაგრამ თუ გააკეთებდა, პირველი მე ვიქნებოდი, ვინც მას განუდგებოდა. იმიტომ რომ თუ ის აღზდა რომელიც მასში ჩაიდო, მან ესე წყალში გადამიყარა, ვთქვათ, ხო? მე მაგას არ ვაპატიებდი. არ ვიცი, ვერ გეტყვით, მართალი ვარ თუ არა ამ საკითხთან დაკავშირებით, მაგრამ მე ჩემი ხელით მივიყვანდი ჩემ შვილს, შავაბარები. მე შვილი როა რაოქნა რა, სურო მორფინისტი და დამპალი იყოს, მაინც შვილია და მიყვარს. მე გადმოდივარ კიდევ პირდაპირ თქვენთან, მშობლებთან ქონიათ თუ არა საუბარი, როდესმე თქვენ შვილებთან რა უნდა გააკეთონ, როდესაც ისინი შეესწრებიან კონფლიქტს, სხვის კონფლიქტს, თქვა თავის დანატოლების, თვითონ იქნებიან მონაწილეები ამ კონფლიქტის, როგორ უნდა მოიქცნენ? უნდა შეეტყობინონ მშობელს, მასწავლებელს, უნდა ითანამშრომლონ გამოძიებასთან, უნდა შეეტყობინონ პატრულს, რა უნდა გააკეთონ? საერთოდ საუბარი თუ ქონია, დავიწყოთ მაინც. იცით რა, საუბარი ქონია, საერთოდ ბიჭებს არ უყვართ ხოლმე ესეთი, როდესაც კონფლიქტური სიტუაციები აქვს სკოლაში ან სადმე მშობლებთან, არ უყვართ ამის მოყოლა. მაგრამ ნუ იქიდან გამომდინარე, რომ მე ვიცნობ თქვათ ჩემ შულს და თუ მას რაღაცა პრობლემა აქვს, ის სხვანაირად იქცევა. მისი ქცევა არ არის ჩვეულებრივი. ამიტომ მშობელი ამას თუ აკვირდები, ხვდები და იწყებს შორი გზიდან მოვლას, რომ რაშია საქმე. და იწება ნელ-ნელა ცდილობ ხოლმე რომ გავხსნა და მიუახლოვდე იმას, თქვათ, რასთანაც აქვს პრობლემა. ანუ საუბარი გიწევს უკვე მომხდარიდან გამომდინარე და არა ის რომ რამე რომ მოხდეს, როგორ უნდა მოიქცეს. კონკრეტულ შემთხვევას განიხილავს. საბედნიეროდ არ ხდება თქვენ შემთხვევაში. ქონია ეს. ხო, ერთი რაც შემიძლია ვთქვა, ეს ჩვენთვის არავის არ უსწავლებია და რაღაცნაირად ცხოვრებას ამას გვასწავლის, როგორ უნდა მოიქცეს და ჩვენ შეცდომებს უშვებს და მერე ხანდახან ამ შეცდომებს ვსწავლობთ და ესეც ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენს დასკვნების სწორი გამოქონდეს ჩვენი ვქმედებებიდან გამომდინარე. ასე რომ ის რაც ქონია აუცილებლად არის ის რომ ჩხუბი თავი არიდონ და ეს ჩხუბი ხდება მაქსიმალურად შეეცადონ გააშველონ. ანუ თავიანთი როლი იყოს არა ის რომ ის თუ შენი ძმაკაცია და ცემენ და მიდი და ეხა შენს დაცხე და ასე შემდეგ, არამედ ის რომ შეეცადე რომ გააშველო და შეეცადე რომ ისაუბრო. ჩვენ ახლა 90-იანი წლების თაობა ვართ და ჩვენ თვითონ ჩვენ თავზე გვაქვს გამოვლილი ყველაზე მწარე მაგალითები ამ ყველაფრის, ასე რომ სადღაც ალბათ ხოვება მე ჩვენ გვასწავლა რომ ესია სწორი და არ გვინდა რომ ჩვენ მოშველება იგივე გზა გაიარო და ჩვენ დავიარეთ ამ თაობას. ჩვენ თაობას რაღაც არაერთგვაროვანი დამოკიდებულება ქონდა სწორედ გამოძიებას თან და სამართალდამცველთან ძიმა ეუბნები თუ არა რომ პირდაპირ უნდა ითანამშრომლოს მან უნდა უფრო შეატყობინოს კონფლიქტი უნდა ითანამშრომლოს და უნდა მოაგვაროს სამართლებრივი გზით ეს კონფლიქტი. აი ეს მაგალით რომელიც მე მოვიყვანე, მე მგონი ამის პასუხი არის რაღაცაირად, იმიტომ რომ ეს არისო დაძალება მიდი და გინათო, არა როგორ გავაკეთოთ, მოდი იმან იყოს თავისთვის ვიცხოვროს კიდე ცემოს ვიღაცეები თუ მოდი ესე შევაშინოთ თავი, რა მანდე არისო ძალიან რთულია ნანუკომოდო ეთახვე. არავინ არის ეგ მშობელი იყო ბოლო და თქვა ეღა შვილია და რა ვქნაო. ეს ყველა მშობელში ჩადებულია, მაგრამ დრო რო გადის ხვეები რო ეო რა 90-იანები და გავიარე და კარგი არაფერი არ მოაქვს. ეგ როცა ადამიანს კლავენ, ადამიანი თუ ხარ და ხდები იქ, არა ხوار დაიწე ფიქსო, წავიდე იმას უთხა, იქ იმ წუთში თუ შეგიძლია რა თქმა უნდა უნდა მოეხმარო, ან დაიყვირო, ან დაიღრიალო, ან გაწიო, ან შენი სიცოცხლის რისკის ფასად. მე აუცილებლად უნდა ითანამშრომლო გამოძიებასთან, რომ ხო, თორე ისე ადამიანის ინსტინქტად ზეღა ვერ მოყარო, ვერავინ ვერაფერს ვერ ასწავლის მაგას გამორიცხული. ეს საუბარი მართლა დაუცხრომელი შეიძლება, მით უმეტეს იმ ტრაგედიის ფონზე, რაც თითოეულ ჩვენთაგანისთვის ძალიან რთული აღმოჩნდა ამისი გადატანა და საღად გაანალიზება. ჩვენ რეკლამაზე გავდივართ, დიდი მადლობა სტუმრებს საინტერესო საუბარს. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან სტუმრად რეკლამის შემდეგ.